დღეს მივიღეთ ამანათი, რომელიც არის მიასთვის. ეს არის იისფერი მელა. იისფერის მელა. გამოგიგზავნა ასეთი საჩუქარი. რას ქვია გოგო? გავგი? რა ფერადი და ლამაზებია. ვინც იქით ამ დროზე მე მაინტერესებს. კაი. ესე იგი, იისფერის მელა მოგვიგზავნა ასეთი გასართობი სათამაშო, რომელსაც ჩვენ ახლა გავხსნით, უკვე გავხსნით სხვათა შორის და უნდა დავიწყოთ ძალიან თამაში. მაგარია ესე იგი. მოდი. თამაშის წესები აქ წერია, ძალიან ადვილია და ძალიან საინტერესოა. შენ იქიდან. ესე იგი, ამ თამაშში ჩავრთეთ მამაც. შეხედეთ როგორი თამაშია და როგორი შეკითხვებია, ეს იქნება საინტერესო ყველა ბავშვისთვის. მიას ძალიან მოეწონა. მია მოგეწონა? ძალიან მომეწონა, მოდი კიდევ ვითამაშოთ, თორე ძალიან მაგარი იყო. კაი. გაგიჟდი. გაგიჟდით? ძალიან მაგარი თამაში გასართობთან ერთად შემეცნებითია და სკოლის მოსწავლეებისა და სკოლამდე ასაკის ბავშვებისთვის ეხმარება ფოკუსირებისა და აზროვნების განვითარებაში. მართლა ძალიან საინტერესოა. ბევრი ისეთი შეკითხვებია საინტერესო, რომ ბავშვს დაინტერესდება. ჩემი ბავშვი ძალიან გახარებულია იმითი, რომ მიიღო ასეთი საინტერესო დიდი საჩუქარი. მადლობა მე. სულ კი მიყვარხარ. უღრმესი მადლობა, ძალიან მოგვეწონა. ძალიან გამახარე.